გამარჯობათ, მე ვარ გიორგი, მინდა მოგიყვეთ ნამდვილი ამბავი. ანუ ერთი ტიპია და თავის მაკაც ურეკავს. 3 მარტი არის და მიულოცავო დედის დღეს, ვეხუმრებიო რაღაც, წევეღადავებიო რა. და ურეკავს ახლა და ის გააგონებს. რა იყო, რა ხდებაო? არაფერი, ისო მოგიკითხე რა ვახარ, რა შვებიო. თანო დღევანდელ დღესაც მოგილოცავო, დედის დღე არის და ეს არის მრავალსო. ო და ახლა ის მიუხვთა ამის გადაობას და ეუბნება რომ მადლობა, კაი ბიჭი ხარ, რა რო გაგახსენდი და მომილოცეო დედის დღეო, რაც მე შენ ბავშვობაშიო ძუძუს გაწევებდიო და დამიფასე ეს ის. კარგი არისო, მადლობო, კაი შვილი მყავ.